Edgar Chenot, Global Metabolis Bureau's President, is Valerie Jonathan Ortmas's Mimartwa. Welcome, Georgia, to Global Entrepreneurship Week, and thank you for taking a look at our new sketchbook. You know, as we develop now this campaign in 128 countries, we've had to use technology a lot more to be joining the various communities that are engaging in our global campaign to support entrepreneurs and to get more citizens of our countries ferreting out better ways of doing things. Practic, ძირითადი მიზანი არის startup ბიზნესების ხელშეწყობა და სწორედ ამას ემსახურება Global Entrepreneurship Week-ის ძირითადი იდეა. კვირეული საქართველოში გამართება 12-დან 17 ნოემბრის ჩათვლით. გახსნის ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო წარმატებული კომპანიის გენერალური მენეჯერების მიერ მათი საუკეთესო პრაქტიკა, მათი გამოცდილება, რომელთაც მნიშვნელოვნად დაეხმარებიან იმ დამწყე ბიზნესმენებს, რომლებიც ახლა ავითარებენ თავის საქმიანობას. Ჩვენ გამოვთქვით მზადყოფნა, რომ დაგვეფინანსებინა აღნიშნული ღონისძიება და მოხარულები ვართ, რომ დღევანდელ დღეს პრეზენტაციას ვუმასპინზე ჩვენ სათავო ოფისში. Ძალიან მოხარული ვარ საქართველოს ესტარდება, დიდი სიამოვნებით ვიღებ ამაში მონაწილეობას, იმიტომ რომ ორი მიზეზის გამო, ერთი რომ ჩემი აზრით როგორც ჩვენ ვაკეთებთ ბიზნესს, ეს არის სუფთა entrepreneurial ბიზნესი და მეორე განათლების სფეროშიც ვარ და ვასწავლი და ამჯერად ესე იგი Webster-ის უნივერსიტეტთან ერთად კონკრეტულად entrepreneurship-ის კურს, ბიზნეს კურს ვაკეთებ. Ჩემი ჩართულობა რა თქმა უნდა გამოიხატება იმაში, რომ მეც უზიარებ ამ დამწყებ ახალგაზრდებს, ჩემს გამოცდილებას საკონსულტაციო სფეროში, ინვესტიციების მოზიდვის სფეროში, ბიზნესის დაწყების სფეროში. თავის არსით ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რადგან ყველა ასეთ ტიპის ღონისძიება საკმაოდ უწყობს ხელს ერთის მხრივ ახალგაზრდებულ ბიზნესს, რათა მან მიიღოს უფრო მეტი გამოცდილება წარმატებულთაგან. ამავე დროს ხელს უწყობს ეს ყველა იმ ადამიანს, რომელსაც აქვს სურვილი ბიზნესის დაწყების, ის იღებს გარკვეულ ტიპის ცოდნას, გარკვეულ ტიპის გამოცდილებას, გარკვეულ ტიპის ღონისძიებებს, ბიზნესის სხვადასხვა მიმართულებით, როგორც არის მარკეტინგი, მეწარმეობა, ბიზნეს და ფინანსება და ასე შემდეგ. Allianz Group Holding-ი და მისი შულობილი კომპანიები, კერძოდ Allianz Group Capital-ი, ეხმარება მცირე ბიზნეს და საშუალო ბიზნეს მოახდინონ თავიანთი იდეების რეალიზება ცხოვრებაში. Ბევრ პრობლემაზე ვისაუბრეთ, ახსენეთ უკვე კულტურის თემა, იყო საგადასხადო პრობლემები, იყო ადვოკატირების პროცესი, ანუ ბიზნეს საზოგადოება და ბიზნეს ასოციაციები როგორ უნდა ჩაერთონ ხელისუფლებასთან დიალოგის პროცესში, რომ ქვეყანაში ისეთი რეფორმები გატარდეს, რომელიც ხელშეუწყობს უშუალოდ ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას. It was a very open discussion about business in Georgia with the different stakeholders. So I believe that this should carry on. I mean, there is nothing better than putting all the stakeholders together to discuss different ideas and learn and improve. And I would like to thank EPI as well for organizing this. So thank you very much. იმედი მაქვს, რომ ესეთი შეხვედრები აკრულწილად შეიძლება ზოგიერთ დამწყები ბიზნესმენისთვის, უკვე მოქმედი კომპანიისთვის ან რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციისთვის, რომელსაც ფიქრობს იმაზე, რომ უკეთესი გახადოს ეს გარემო, შეიძლება გარკვეული ბიზნეს მიმცემი და ასე ვთქვათ სტარტი აღმოჩნდეს. Ძალიან ბევრი დაინტერესებული პირი მოდის, იგივე დამწყები ბიზნესმენები, მენეჯერები, დამწყები მარკეტოლოგები, რომლებსაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმ ინფორმაციის გაგება, რაცაც დღეს მოისმენ. ჩვენი პროგრამის მიზანია მცირე და საშუალო მეწარმეების ხელშეწყობა სხვადასხვა ტიპის საკონსტაციო პროექტების თანადაფინანსების გზით. ასევე ჩვენ ვცდილობთ ძალიან აქტიურად მხარი დაუჭიროთ და დავეხმაროთ ქართულ საკონსტაციო კომპანიებს, რომელიც თავისთავად წარმოადგენენ მცირე და საშუალო ბიზნესებს და მიმაჩნია, რომ ვთქვათ მსგავსი ღონისძიებები ძალიან კარგია ზოგადად ვთქვათ ქვეყანაში მეწარმეობის სულის და ასე ვთქვათ მეწარმეობის მუხტის განვითარებისთვის.
კარგი რჩევები მივიღეთ დღეს ჩემი ბიზნესთან დაკავშირებით. Მე მაქვს სილომაძის სალონი და ძალიან მჭირდებოდა რეკლამა. Ამასთან დაკავშირებით გამიწიეს კარგი კონსულტაცია და ძალიან გვაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. Ძალიან მოხარულები ვართ იმის გამო, რომ ეს სტარტებოდა მეწარმეებისთვის. Ძალიან ბევრი და სრულყოფილი ინფორმაცია გავიგეთ, რომელსაც აუცილებლად გავითვალისწინებთ. And we're delighted to be a partner with the Georgian Center for Innovation and Entrepreneurship for the first Global Entrepreneurship Week of events here in Georgia. Today, the event was focusing more on sustainability and corporate social responsibility opportunities. We had a group of very diverse audience coming to the event today, from businesses to social entrepreneurs, as well as donor organizations. And our plan now is to develop an action plan to promote some of the CSRs sustainability objectives here in Georgia. დღევანდელი შეხვედრა იყო სწორედ გლობალური მეწარმეობის კვირეულის, შეიძლება ითქვას, შემაჯამებელი შეხვედრა. Რა შეეხება იმ თემებს თუ რომელიც იყო განხილული, ეს იყო კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობა, მისი განვითარების ტენდენცია და ასევე იყო განხილული მეწარმეობის კიდე ერთი ფორმა, რომელიც თანდათანობით ფეხს იმკვიდრებს საქართველოში, ეს არის სოციალური მეწარმეობა. დღეს იყო მრავალხრივი შეხვედრა იმ მხარეებს შორის, ვისაც აქვთ გარკვეული დაინტერესება და გამოცდილება იმისათვის, რომ სოციალური ტიპის მეწარმეობა განვითარდეს საქართველოში, რათა განვითარდეს ისეთი მექანიზმები, რომელიც ერთის მხრივ ბაზაზე ორიენტირებული და კომერციულად გრადია და მეორის მხრივ უფრო ფართო მასებს უზრუნველყოფს გარკვეული მომსახურები და ასარგებლებს უფრო მეტად. დღეს იყო კვირაულის ბოლო დღე. დღევანდელი დღე გაიმართა კომპანია, აუდიტორულ კომპანია Deloitte-ში. მონაწილეობას იღებდნენ USAID, UNDP-ის წარმომადგენელი, ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის წარმომადგენელი და ბიზნეს ორგანიზაციები. საუბარი იყო კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის როლზე საზოგადოებაში და ჩვენი მიზანი იყო, რომ მოგვენახა გზები უფრო მეტად იყოს ჩართული ბიზნეს საზოგადოება და ზოგადად მეტად იყოს ინფორმირებული საზოგადოება ამის შესახებ.